ამ ვიდეოში თქვენ ნახავთ სტარდროპების გახსნას, ახალი ბრაულერის დაგდებას, დაუნდობელ ბრძოლას და ნუ მოკლედ კიდევ ერთ კარგ და სახალისო ვიდეოს. ამიტომაც თხოვნა პირველ რიგში დაალაიკოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი, გააქტიუროთ ზარისხილაკი და შემდეგ გააგრძელოთ ამ ვიდეოს ყურება. მოგესალმებით მეგობრებო, ალბათ ყველას გაჩუქათ ბრაულ სტარსმა ლეგენდარი დროპი. მოდი გავხსნათ ახლა და ვნახოთ თუ დავაგდებთ რამეს. აბა მიდი უეჭველი უნდა დაგვიგდო. Agața unde da guigdora, ame brauleri. Hoar gata, op! Opa! Comentarii și damițele timp brauleri s-a halit romlit a scurt rogada video, da e ca de terti de igbe brauleri s-a halebi arga imi orot comentarii. Pirorik și gada hedet comentarii psta, tu is brauleri ikneba romlit stați edat skindu da tu bralot da like tro, au grăudesc ყველაზე მეტი like-ი და შემდეგ იმ ბრაულერით ვითამაშო. Კომენტარის ავტორი კი გამოჩნდება შემდეგ ვიდეოში. ესე იგი დაგვიგდო მეგობრებო, პერლი რომელიც არ გყავდა და დღეს ვითამაშებთ ამ ბრაულერით. თუმცა სანამ პერლით ვითამაშებთ, მანამდე გვაქვს გასახსნელი 1 2 3 4 აქედან თან 1 მითიკი და აქედან კიდე 7 ჯამში 11 დრობი გვაქვს გასახსნელი. აბა, მოდი დავიწყოთ ამით ჯერ და არა, მოდი ჯერ ამით დავიწყოთ. აბა. აი ეს არაფერი. ოპა, მშვენიერი. ასე რა ვიღებ ჯერ. მითიქში რა საგდებს? რაღაცა ძალიან სიმცივებს. Skinny da guigdo Edgaris bicho, debili ხო არა ეს? Skinny რა თმინდა? Agaris skinny da vitrie უკვე ხახნა აი. ეს skinny da vitrie. ამითი. Blingio თუ რა რა ქვია? Ამით da vitrie მოკლედ skinny თან შვენიერი და ეგ რაღაც მინდოდა მითიგზე. Კარგი რა. აი შემდეგი გავხსნათ აბა. Opa superi არის. Მითი გადაცვალე. Moglede să ცოტა გქონდა და გვინდოდა შენიერი. Შემდეგი ება, ოპა ეპიკი, მიდი. Აი, ესენი მოვიმატეთ. ესეც ავიღოთ. აი, აქედან არაფერი. გადავედით ამაზე. ესეც კაია, მაგრამ ამეს თუ დავაგდებთ არ მეწყინება. ეპიკი. Kai, ეხლა დაგვიგდი რამე რა. Შოი, ყოცმა იმენა. Აი, ოპა, ლეჯენდარი გვაქვს. Ხატა, ოპ. Აუ, ნეტა დავაგდოთ კიდე რამე. Ea skinny iar da agdo skinny, mă mașoret skinny. Au star poveri, eu mi tine pe ca. Edgaris star poveri da gui gdo, mă-i țărțuti. E garam konda na gidi, ar vi gide da. Ise romeli jobi e hafno. Konde se es. La kande es mec e nara vici, ragața. Kai e imhriro anu ro urtqam 25%-ით მეტად ქილაოსო, მარა. ესეც კაი რაღაცა, ხა რო გადავხდები და ეგრევე 1350 საკლებს კაია და. მოდი იყოს ეს ასე და მე გავტესტავ ამას. აх, ამაში და მიხარჯა ლეჯენდარი დროპი, კაცო. ეგ აღარ მახსოვდა. აურებს აკეთებს ძმა. კაი. Morcha dropebis gaxna. Ager qavs chveni perli. 0 tasit, 1 rankit da ravi nakhot, rasats sheudzleb videoshi moumateb ranks. Aba perl tsavedit, tu jer levelebi unda mogimato ek. Suma viçqdeba. Egreve ro startav. Modi moumatot aba. Bevri ar goks samtsukharot, mara mains kia viqvane titkmis. Am chveni yeri 6 levelze kia viqvane mains. Opa, 6720 HP-ზე ავიდა? Კაი, წავედით და ვნახოთ აბა, რას ვიზამთ, ვნახოთ.
აი მე ვისრეს როლი მოდი ეგ. ოუ ოუ. რენიერი. ბიჭო ბერსის ის კაია. აა მეპარები. ო ეს რა შვება. რა უკნაზმა 3300 რაღაც დააკლო ბიჭო. სუპერი ნახე რა გიჟობა იყო. აი ამ ხელს 100% ვიგებთ. ჩარზე ხარ ძმა. არა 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 არა. რამდენი power cube გაქვს შეარასწორო. აი მაინც მე ვიგებ ძმა, ეს ხელი ჩემი. გიჟობა, იმენა. მაგარი სუპერი აქვს ბიჭო, თან ეს დამატებით რო ივსება კიდე. ეგ გონი უფრო მეც აკლებს ხო? ანუ რაც უფრო ივსება, ეგ არ ვიცი. თუ იცით დამიწერეთ. მოდი აქ, ჩემი ხარ. ეს იმედი აქ, პირდაპირ დადექი მოკლავ რა, თქვინდეს ბევრი ბაზარი. აბა რა. ჩემი ხარ ძმა. ეს გინდა რომ ჩემი იყო, მოდი ძმა. მოდი. მოდი ძმა. მოდი. მოდი. სიურპრიზი მაქვს ძმა. არ ვიცი რამდენს დაგაკლებს, მაგრამ რატო გახვედი ჩემი სიურპრიზია თუ ჩამიშალე? მაინტერესებდა რამდენს დავაკლებ. მე მგონი ძალიან მალმალე ავიყვანთ ამას მაღალ თასებზე. ედგარი მყავს უკვე 25 რანგზე, მაგრამ ვარ ვიცი, აი იმენა ხშირად მინუსდები, იმიტომ რომ ძალიან რთულია უკვე. მართლაზე მეტად რთულია. წინაზე როგორი რაღაც გამეჩიდა ხალხო, იცით? 5 ადამიანი ვიყავით დარჩენილი რა. ხო და მე მომკლეს, გავედი მე 5 ადგილზე და ამ 4 კაცს უყურებდი რა. ხო და თურმე 3 კაცი თიმერობს ხალხო, გამოვშტერდი. 3 კაცი თიმერობს და იმენა ერთს ებრძვიან რა. ხო და ეს ერთი რო გაიტანეს, ეხა ხომ მაინტერესებდა რომ ამას რომ უკლავენ, მე რა მოხდება თქო რა, ეხა რო თიმერობენ მთელი თამაში და ტიპები გავიდნენ ზონის გარეთ, მოიკლეს თავი და იმან მოიგო, ანუ მეთქი რა იყო, ძმაკაცებთან ერთად თამაშობდა თუ რა თემა იყო, ვერ დავამუღამე, ანუ სოლოზე. აბა ჰეძმა. ი მოკალი ლამის, მოდი აქ ძმა. კაი არ გინდა ძმა. აბა რა. ანუ ბრო ძალიან არასწორობაა ეგ თიმერობა. წარმოიდგინეთ, ანუ 750 და რაღაც თასზე ვარ ბიჭო და მაგ თიმერების გამო და ყველა რომ მე მეთამაშება და რაღაც ანუ მინუს რაღაც სასწაულებით გამოვდივარ და რა უნდა გავაკეთო? სურო ტერმინატორი ვიყო, ანუ ვერაფერს ვერ ვუზამ ეგეთ დროს. ნუ ამ შემთხვევაში ედგარზე მაქვს საუბარი. ჯერჯერობით მომწონს ეს ბრაულერი და ნელ-ნელა ვნახოთ. მაგრამ თან ვერ ვიტყვირო თავიდან ყველა ბრაულერი მომწონს, თქო არ არის ეგრე. უი როგორ მეწყინა. აბა რა, ეგერ ორი კაცი გვიყურებს, ორმა კაცმა დაინახა როგორ მოვიგეთ. კაი, არ გინდა ძმა. გინდა. კაი, არ მომკლა, შენ ეხა დაგერხევა, გადი აქედან. არა, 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 არა. აჰ. დამატოვებინა სული, აღარ მინდა ესეთი გადარჩენა. აუ, ამ სუპერის როლა რო შეიძლებოდეს, არა? ეს გასწორებთ. მომინდა ეხა რაღაც რაღაცე. ოუ შიტ. რა პრეფაირ კილი იყო. არა, გიჟობა ბიჭო, რავი, თან თავი, ანუ HP-ც არა აქვს ცოტა, ეხა 6-ზე რა ვიყონეთ? 6000 რაღაც HP არა ცოტა. აი, მოგაძრობ თავს, მაგრამ ასმის. უფს. აუ, ტიპი რომ მოა მგონი სუპერით პირდაპირ მოკვდება. მოდი ძმა გავტესტოთ. შენ გაგიკეთებ სიურპრიზს, მოდი. ოუ, შენ Sky სიურპრიზი გაქვს ისე. აა, ჯერ არ გაქვს, კაი, მოდი. გავტესტო ძმა, მოდი. რა მორიდებული ხალხია ბიჭო, ეს სულ ერიდებათ მოსვლა რა. მოდი ძმა და გავტესტოთ. ან ზონა მოგიყვანს, ან მე რომელი გინდა. მოდი, მოდი ძმა, ნუ გერიდება, გეუბნები ხა მაშინ. ოუ! რამდენი დააკლო, არ მახსოვს რამდენი. რამდენი HP ქონდა, არ დაუკვირები ვარ, მაგრამ იმენა მაგრა და მაქსიმალურად ვცდილობ, რომ კაი სიხშირით დავდო ვიდეოები და რაღაც ერთ წელიწადში ერთი ვიდეო არ დავდო და რავი, აქტიურობასაც გააჩნია და ყველაფერს ზოგადად რა. იქიდან გამომდინარე ვცდილობ მეც მაქსიმალურად
აი ეს შევჭამოთ ეხა. მოდი ძმა. ცოტა კიდე ახლოს მოდი, ცოტა. აქ წრეში შემოდი, წრეში. უხარ მორიდებული ბიჭი. უფს. მოდი ძმა, გამიჭედა. მოდი, მოდი. გამიჭედა. ოი. პირდაპირ გააკრო ბიჭო. სადა ხარ ძმაო? უნდა მოკლაო. Hello. How are you? Adrian. კაი ძმა, გაჩი რა. მესური ხომ რა, აგრესიული ხე. გაიხარ მეში. ჩვენ მაგის გამო წააგები ხამხს. ჩვენ თუ მოიგებ, მე ვიქნები ყველაზე ნუბი არსება, გაწყობს. კაი. Хорошо. აი რაღაცა. ძალიან დაუმარცხებელი ხო არ გავიჩითეთ? ზედმეტად დაუმარცხებელი ხო არ გავიჩითეთ? აი, აუ ესეც მაგრამ აკლებს. არა, არა, ეს რა არის? აშვება. ბადი. არა, გიხვეწები, არ გადმოხვდე. არა. არა. ვაი, ვეღარ გამომიყენე სუპერი. 15 power cube და ისა კიდე ძმა 205. აი. რამდენი დამაკლო 1900-ზე ჩამოსულ ვარ. არ მომიახლოვდით. თორე თავს მოვიკლავ. ტოპა. გადი ძმა რა, ყველა მე ამეკიდეთ. ყური იმას. ვაი ხილე, გიო, რაღაც ისური. ოპა, სუპერიც გვაქვს. ვაივე რამდენი. არა. არა რა. ზონა გადი. აუ რა არ მოკვდი ბიჭო, ნახე ორივე ერთად მოკვდა. არა, რას ამბობ ეხა, ეს ხელი მოგებულია. შანსი არა ძმა. ო არა, მე გადავედი. უფს. მოდი, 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 მოდი. უცებ, უცებ დავასრულოთ. უცებ, თორე ძალიან ბევრი გაქვს ძმა. არა, არ გამობრაშო. მოკლედ ეს იყო ბოლო პლუსი და ასე სრულდება ეს ვიდეო. თხოვნა, დალაიქოთ, გამოიწეროთ არხი და გააქტიუროთ ზარისხილაკი. ხო და კიდევ, თუ ფიქრობთ რომ პირის მოძრაობა და ჩემი ხმა ერთმანეთს არ ემთხვევა, დიახ, ეს ჩაწერილი ხმა არის, რადგან მიკროფონმა აურია. აბა ჰეთ და აბა ჰოთ.